თავად წიგნის გამორჩეული მხარე გამომდინარეობს ავტორის სტილიდან, ანუ სარიონანდი ამ განავითარა წმინდა ესთეტური სტილი. იგი მირანდეზე გავლენა ჩრდილოეთ დიალექტებში ისეთ ლექსიკურ მარაგზეებდა, სადაც გრძნობელობა შეცვლილი იქნებოდა ხალხური პოეზიის ტრადიციებთან და ზოგადად თქვენ აღმოაჩენთ, რომ იშვიათია ისეთი ბასკი მწერალი კლასიკოსი მეოცე საუკუნის, სადაც რომელზეც ძალიან დიდი ზეგავლენა არ არის ბასკური ხალხური ტრადიციების, თუმცა ერთი სტატია მაგონდება, სადაც რომელიც ეძღვნება პუშკინის ტექსტების გათვლას და იქაც საუბარია თუ იმაზე, რომ პუშკინი იყო კლასიკოსი და არა ხალხური პოეტი, და ეს გამომდინარე იყო იქიდან, რომ რა პროცენტული მაჩვენებლით იყენებდა იგი ხალხურ თემებს თავის ტექსტებში, თქვათ ერთი მეხუთედი იყო ხალხური თემატიკა და ოთხი მეხუთედი იყო გულდეგრებული პუშკინის მიმართ. მიერ ასევე არის ამ შემთხვევაშიც, ანუ ამ შემთხვევაში გარკვეული ფესვები, გარკვეული მოტივები, როგორც ეს ზეპირ სიტყვიერებას ახასიათებ ტერმინი რო ვიხმაროთ, მოგზაური მოტივები აუცილებლად იჩენს თავს კლასიკოსი მწერლების, მათ შორის სარიონანდიას ტექსტებში. თუმცა პროცენტული თანაფარდობა, თუ რა პროცენტით იღენებენ ისინი მათ და რა პროცენტით ანვითარებენ, რა თქმა უნდა გაცებით ნაკლებია, ვიდრე ორიგინალური ტექსტის პროცენტი. სარიონანდიამ შეძლო შეექმნა საკუთარი პირობითი აღნიშვნები, რომელიც შეეხებოდა მოგზაურობას და თავგადასავალს. ვთქვათ, ზეგავლენები ნათელია, ეს არის კოლდრიჯი, მოგზაური რომანტიკოსი, სტრიანსონის თავგადასავლები, მელვილი, კუნრადი. თუმცა ფარული სუბიექტური არქაიზმი მასში მუდმივი განდევნილობის შეგრძნებას, ანუ საკუთარ მეს ანალოგიის ჩამოყალიბებას იწვევს, რაც რადიკალური არაკონფორმიზმის საფუძველიც ხდება. წიგნზე შეიმჩნევა ასევე ბორხესის, პესოას და ელიოტი, ისე უნდა ვახსენოთ, ზეგავლენა, რაც მის ფრაგმენტალიზმს განაპირობებს, ფრაგმენტალიზმს როგორც თანამედროვე დროის სიცარიელის გამოხატულებას. წიგნი პოეტურ ფორმას ძენს თანამედროვეობის პარადოქსები, რის შესახებაც ვთქვათ, პესოას თუ მოვიგონებთ, იგი ამბობდა, რომ ჩვენ ვინაობთ არგონავტების კრიმინალურ სამოგზაურო ფორმულასო, რომლის მიხედვითაც მოგზაურობა აუცილებელია და სიცოცხლე არაო. თავად ეს წიგნი დაიწერა 80 წელს, როდესაც სარიონანდია დააპატიმრეს როგორც ეტას წევრი. 89 წელს იგი გადაასახლეს და ეს ეპიზოდია აღწერილი წიგნის პროლოგში, სადაც ამ რომანშიც ეს ავტორი აღიარებს, რომ ამ წიგნის ესთეტიკა არ შეესაბამება არც ავტორის ცხოვრების ქრონოლოგიას და არც მის პოეტის ფიქრებს, უფრო მეტად კიდევ არ შეესაბამება მის პოეტურ ფიქრებს. 97 წლებში სარიონანდია გამოცემდა მოთხრობების კრებულს, მისი წიგნი სახელწოდებით ძველი მეზღვაურები განიხილება როგორც კინოური დაბრუნება ლიტერატურიდან ცხოვრებაში, ანუ მხატვრულ ტექსტში მოგზაურობიდან რეალისტურ ლიტერატურაში. წიგნი არის მის გამოცემამდე დაწერილი წიგნების და გამოცემული ტექსტების ანთოლოგია ერთგვარი, ძველ მეზღვაურებს ვსაუბრობთ ხომ. იგი ავტორის გვიანდელ შემოქმედებას გვაცნობს, ნაწარმოები ქრონოლოგიის საპირისპიროდ არის დალაგებული, ესეც საინტერესო ნარატიული ხერხია, რომელიც სამი ნაწილის ერთლიან შეადგენს და ავტორის ბოლო წიგნი სრულდება, რომელსაც ლექსები ეწოდება, და იგი 95-95 წლებში გამოქვეყნებული ტექსტების ერთიანობას წარმოადგენს. ციხის პერიოდის ლექსების თემათა შორის აღსანიშნავია მართსაჯულების მხილება, თემატიკა, რომელიც არისტის პერიოდიდან მოყოლებული არის გამოხატული და აქტუალური ბასკურ ლიტერატურაში. ასევე წამების დაგმობა, უიმედობა და პოეტის მოსაკუთრე სამყაროს შეცდელობა, რომელსაც გამანადგურებელი თვისებები გააჩნია. სარიონანდიას პოეზიას გააჩნია უნარი საინტერესო გამოავლინოს გარკვეული იდეის ან გარკვეული საგნების ერთ მხარეზე მეტი, შეინარჩუნოს საგნების ორმაგი გარეგნობა, გაექცეს დოგმატიზმს და დოგმატიზმს, სარიონანდია დოგმატიზმისგან გარბის ინდივიდუალიზმის, პირადი ინდივიდუალიზმის საშუალებით. პოეტური სტილი, რომელთაც ის გამოხატავს საკუთარ ფიქრებს, მას აშორებს პირდაპირ პამფლეტს და განსაზღვრულ მომენტში მარტოობის ესთეტიკასაც კი ავლენს. ლექსებში, როგორც გითხარით, ამკრებულში შესულია ძველი ტექსტები, მაგრამ ძველთან ერთად საინტერესო მასში არის რამდენიმე გამოუქვეყნებელი ძალიან მნიშვნელოვანი ტექსტი სარიონანდიასთვის, და მის ერთ-ერთ ნაწერს ჰქვია ასეთ მხატვრულ სახელწოდება: „ბნელი და სველი მატარებელი“.
ეს ტექსტი გახლავთ, ეს ლექსები ზოგადად წერებული, გახლავთ თემატური სიახლეების მქონე ტექსტი, იგი აღწერს მოგზაურობას მეხსერებიდან მომავლისკენ და წარსულიდან სიკვდილისკენ. Poate să nu-l mitepsi, pentru că dacă mi-ți gargol arhetipeps, ține și el ceva, ține mi-ți gaus, romelic, ibrzuis, dacă ar vrea să pisa hadgenisken, ține ca mustile bați, am pisa sa hua, ar avea să-ți hot miris portretistul, stum sa da hatulia, gargol agresiv, e foarte. Acum vreau să le arăt citata, mă rog, am o țară în antias textita, citata, dar și vreau să le aducat omze, რომლებიც მშვიდობის სავისააც ყვეთის გარეშე მიმდინარეობს მაშინ, როცა სხვები დედამიწის ზედაპირზეა, ხოლო კუნძულები კი სხვებშია მიმოფანტული. აი ძალიან საინტერესოა თვითონ ეს დამოკიდებულება, რომელიც სარიონანდიას გააჩნია, როგორც ვთქვათ, ფილოსოფიური მიდგომის მიმართ ცხოვრების, ანუ ეს არ არის ვთქვათ ისეთი ფილოსოფიური, როგორც არის ვთქვათ ნიცშეს ზეგავლენით შექმნილი, რომელსაც ვთქვათ მირანდეს ტექსტებში ხედავთ, მაგრამ ეს არის პირადი ფილოსოფია, რომელიც პოეტური ფიქრის გამოხატვით არის, პოეტური ფიქრით არის გამოხატული და საინტერესო არის ის, რომ ავტორი გადმოსავ ქრონოლოგიის საპირისპიროდ აღალაგებს საკუთარ ტექსტებს, ავტორი ხან შორდება რეალობას და ხან უბრუნდება, ხან იყენებს გამოხატვის რეალისტურ ხერხებს და ხან უარს ამბობს მათ გამოყენებას. Ai să te gândești formata ta mașină. Ძალიან საინტერესო წასაკით ხდის სარიონანდიას ტექსტებს და იმედი გვაქვს, რომ თქვენთვისაც საინტერესო იქნება ამ ტექსტების გაცნობა. Შემდეგ ლექციაზე ჩვენ უნდა ვისაუბროთ პოეტთა მეორე ჯგუფზე. Ანუ პირველი ჯგუფი შეადგინეს პოეტის პროზაიკოსებმა, ბოდიში პოეტებმა, რომლებმაც შემდგომ პროზაშიც მოსინჯეს ძალები და დიდი წარმატებით, განსაკუთრებით სარიონანდიამ და ბერნარდო აჩაგამ. Პოეტთა მეორე ჯგუფი, ეს გახლავთ ფელიპე ხუარისტი, ხუან როს იერაბიდე, ამაია იტურბიდე და მარი ხოსე კერეჩეთა, ეს ძირითადი ოთხი ავტორისგან შექმნილი ჯგუფია. Შემდგომ უკვე ჩვენ ვისაუბრეთ პოეტთა მესამე ჯგუფზე, შემდეგ ლექციაზე, მეოთხე ჯგუფზე და სხვა პოეტურ დაჯგუფებებზე. Სხვა პოეტურ დაჯგუფებებში ჩვენ შევიყვანეთ პაჩიესკიაგა, ტერეირა სტორცა, იოჩერა გარსია, პაჩი კუპერურენა, ლუის ბერის ბეიტია და ლუიჯი ანსელმი. სხვა შორის ანსელმის ეკუთვნის ბასკურიდან ესპანურად იონ მირანდეს ტექსტები, ლექსების თარგმანები. Და ასევე რახან ამაზე ჩამოვარდა საუბარი, აქ ვთქვა, რომ მირანდეს საინტერესო კრებული გამოსცა ბასკეთის ქვეყნის უნივერსიტეტმა 2020 წლის წინ. სრული კრებული მირანდეს ტექსტების, ეს არის პირველი შემთხვევა ბასკურ ლიტერატურაში. ეს სხვა პოეტური დაჯგუფებები ისინია, რომლებიც სახელწოდებიდან გამომდინარე პირველ, მეორე, მესამე, მეოთხე ჯგუფში, სოციალური პოეზიის ჯგუფში ვერ გაერთიანდებიან, განსხვავებული თემების კულტივირების და კულტივირების განსხვავებული ხერხების გამოყენებული ტექნიკების განსხვავებული ხერხების მიზეზი. და ამიტომ ეს ხუთი მწერალი, ხუთი პოეტი ჩვენ გავაწყვეტეთ ცალკე ჯგუფში გაგოერთიანებინა. ხოლო შემდგომ უკვე ვისაუბრებთ, გადავალთ პოეზიის ნაწილს, ამით დავამთავრებთ და გადავალთ პროზის ნაწილზე და ისე დაუბრუნდებით პროზას 80-იანი წლებისდან და ჯგუფი პოტიდან. იმიტომ როგორც გითხარით, სარიონანდია, იტურალდე, ერიგოიე და რა თქმა უნდა აჩაგა შექმნიან 1980-იანი წლებში ბასკური ლიტერატურისთვის მეტად მნიშვნელოვან პროზაულ ტექსტებს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.